თვალის წინება რაცამ დანაშაულ უძღოდა რათა მსგავსი ფაქტები იყოს თავი დანაცილებული მოძრაობა ნუ მომკლავ ერთ-ერთი დამფუძნებელი ელენე კოკაია არის ჩვენი სტუმარი დღის ამბებში ელენე დღეს მოვისმინეთ კიდევ განცხადებები და ასევე ნიფტფიცებები გაასაჯაროა საქართველოს მთავარმა პროკურატურამ პირადად თქვენთვის რას ნიშნავდა ამფიცებულებების გასაჯაროება და თქვათ ამ განცხადებების შემდეგ შეიცვალა თუ არა თქვენი დამოკიდებულება გამოძიების მიმართ რომელზეც ამბობდით რომ არ არის ის სამართლიანი მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს პირველ რიგში. რაც შეეხება დღევანდელ განცხადებებს, ჩვენს მიერ ჩატარებულ აქციაზეც ვამტკიცებდით და ვამბობდით იმას, რომ გამოძიება იყო უსამართლო და ასევე ექსპერტიზის დადგენილებებით და დღეს, ოდესაც გამოაშკარავდა კიდევ რამდენიმე თუნდაც სხვადასხვა იარაღების არსებობა, ჩვენ გამოძიებასთან დაკავშირებით შეიძლება აზრი შევისვალოთ მხოლოდ მაშინ, ოდესაც სასამართლო დასრულდება და გამოვა განაჩენი. მე მაინც მგონია, რომ ამ აქციის შემდეგ, ოდესაც დაინახეს ჩვენი ძალა, შეეშინდათ უხეშად, რომ თქვათ, და გადაწყვიტეს, რომ სიმართლე გამოეშკარავებინათ. და ჩვენ აზრს მხოლოდ იმ შემთხვევაში შევიცვლით, ოდესაც სასამართლო გამოიტანს განაჩენს იმ განაჩენს, რომელიც არის სამართლიანი. რას აპირებთ მაგალითად თქვენი მოთხოვნები და ზაზა სარალიძის მოთხოვნები რომელიც აქციაზე იყო გაჟღერებული ჩანს რომ საქართველოს მთავარი პროკურატურის მხრიდან არ კმაყოფილდება და ჩვენ მისმენთ განმარტებებს და განცხადებებს თუ რატომ არ არის მირზა სუბელიანი ასევე სხვა აპირები რომელთა პასუხისგებლობაზეც საუბრობთ ამ სისხლის სამართლის საქმეში ცნობილი ბრალდებულებად რას აპირებთ როგორ გააგრძელებთ ბრძოლას იმისთვის რომ დაამტკიცოთ სიმართლე ჩვენ ბოლომდე ვიქნებით ბატონი ზაზას გვერდით. ჩვენ კიდევ გამოვალთ, ძალიან ბევრი გამოვალთ, კიდევ ბევრჯერ დავანახებთ ჩვენს ძალას. არ არის აქ მხოლოდ აქციებზე. ეს ადამიანები, ვინც ამ აქციაზე იყვნენ, ყველანი ერთიანად ვითხოვდით სიმართლის გამოაშკარავებას, ყველანი ერთიანად ვითხოვდით სამართლიანობის აღდგენას და ეს მხოლოდ დასაწყისია. ჩვენ ბოლომდე ვიბრძოლოთ, ჩვენ ბოლომდე ვიდგებით ბატონი ზაზას გვერდით, თუნდაც ეს იყოს აქციები, თუნდაც ეს იყოს საჯარო გამოსვლები. ჩვენი მიზანი, ყველას მიზანი გვაერთიანებს და ჩვენ ბოლომდე ვიბრძოლებთ გამარჯვებამდე და ჩვენი გამარჯვება კი სამართლიანობის აღდგენაა. მადლობა მოძრაობა ნუ მომკლავ ერთ-ერთ დამფუძნებელს ელენე კოკაიას რომელიც იყო ჩვენი სტუმარი სირიის მხრიდან აფხაზეთისა და სამხრეთ ოსეთის დამოუკიდებლობის აღიარების შემდეგ კი ეგრეთ წოდებული რესპუბლიკის მოსახლეობას დე-ფაქტო პრეზიდენტმა ანატოლი ბიბილოვმა მიმართა რომელმაც ფაქტს ისტორიული უწოდა დამოუკიდებლობის ურთიერთაღიარება და დიპლომატიური ურთიერთობების დამყარება სამხრეთ ოსეთის რესპუბლიკასა და სირიის არაბულ რესპუბლიკას შორის